მოგესალმებით შემოკარგებო, ჩემო მეგობრებო, კიდევ ერთხელ თქვენი ყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა. მინდა შემოგთავაზოთ მეორე რიგით მეორე ტრანსცენდენტური თამაში ლენორმანთან. ასეთ თემაზე მისი ფიქრები, მისი ერთგულება, ავს თუ არა სხვა. მისი ფიქრები, მისი ერთგულება, ავს თუ არა სხვა. ლატარის პრინციპით მოხდება ლენორმანის არგანების გაშლა და თქვენ უნდა აირჩიოთ რომელიმე ერთ არგანზე მოახდენთ კონცენტრირებას და აირჩევთ იმ არგანს. მიაპარეთ ყურადღება დასტას. ესე იგი, ასეთ თემაზე თამაშობთ ჩვენ ახლა ლენორმანთან. ასეთ საკითხზე და ვნახოთ აბა რა ინფორმაცია შეგხვდება თქვენ. მისი ერთგულება. ავს თუ არა სხვა. მისი ერთგულება თქვენს მიმართ და ავს თუ არა სხვა, აბა ვნახოთ. რას კი პასუხებთ თქვენ ლენორმანი? ამოირჩიეთ ჩემო კარგებო, რომელიმე, აი რომელი არგანისკენაც მიგიწევთ გული. რომელი არგანისკენაც მიგიწევთ გული. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ თქვენ მიიღებთ ინფორმაციას თუ ჩაფიქრებულ პიროვნებას, რა გზნობები აქვს თქვენს მიმართ, რამდენად ერთგულია და ყავს თუ არა სხვა ვინმე. მოახდინეთ კონცენტრაცია იმ თქვენს რჩეულ არგანზე. კარგით, დავიწყოთ. პირველი. არგანი, რომელიც დაკავშირებულია ოჯახთან, სახლთან, ფუძესთან. აბა ვნახოთ მეორე არგანი როგორ დაადასტურებს ამ ინფორმაციას. პიროვნება, რომელიც თქვენზე თქვენთან სერიოზულად არის, მას არავინ არ ყავს. არ ხალადობთ. მეორე. სიყვარული. ნახოთ აბა რამდენად ამართლებს ეს არგანი მეორე არგანით. მინდა დავასაბუთო ახლა და განამტკიცო ეს ინფორმაცია. კი ბატონო, არ ყავს არავინ, თქვენთან არის დღეს, ერთგულია, მაგრამ აი რამდენად პერსპექტივა აქვს ამ ურთიერთობას, ეს ცოტა ეჭვი მეპარება. Ну, ამისათვის საჭიროა უფრო პერსონალური გაშლა, რომ მეტი რამე გავიგოთ. შემდეგ. პიროვნება, რომელიც ხედავთ, რომ მოვიდა ესეთი არგანი მეტაფორული გამოსახულებით. ჩვენ ყველამ კარგად ვიცით, რასთანაც არის ასოცირებული ეს გამოსახულება, ხო?
შესაბამისად ინფორმაცია არის ნეგატიური პიროვნება, რომელიც თქვენს მიმართ არ არის ერთგული. მეოთხე. კარმული ურთიერთობა, რომელიც გაფრთხილებთ თქვენ. ეს არის გამაფრთხილებელი ურთიერთობა, რომელიც ერთგვარი განსაცდელია თქვენთვის. აბა ვნახოთ, ჩაფიქრებული პიროვნება თქვენთვის, თქვენს მიმართებაში რამდენად არის ერთგული. ერთგული არანაირად არ არის ერთგული, პირიქით სიცივე მოდის მისგან და ძალიან დიდი ბარიერია თქვენ შორის. შემდეგ. არის თუ არა ერთგული ჩაფიქრებული პიროვნება თქვენს მიმართ. Ну, აქ ერთი შეხედვით ჩანს ამ ერთი არკანით, რომ პიროვნება ერთგულია. ვნახოთ აბა მეორე არკანი რამდენად დაადასტურებს აი ამ ინფორმაციას. ამ ინფორმაციას ერთგულია ჩემო კარგო, მაგრამ ნახეთ რა ხდება. მისი ცვალებადი ხასიათი ჩანს. ცვალებადი ხასიათი არ არის დარწმუნებული ამ ურთიერთობაში, მაგრამ როგორც ასეთი სხვა ამ ურთიერთობაში არ უნდა ჩანდეს, არ ჩანს ამ ურთიერთობაში, არ მოიაზრება სხვა. აი ესე. შემდეგი. ურთიერთობა პირდაპირ პარტნიორი წვილი დაწვილებული სურათი არის ესეთი, რაც გვაძლევს იმის ინფორმაციას, რომ თქვენ ორნი მშვენივრად გრძნობთ თავს. ვნახოთ აბა, მისი ერთგულება ვნახოთ. მისი ერთგულება, კი ჩემო კარგო, ის არის ერთგული თქვენი და არის პერსპექტივაც, რომ თქვენი ურთიერთობა ესე გაგრძელდეს. შემდეგ, არის თუ არა ერთგული ჩაფიქრებული პიროვნება და ყავს თუ არა სხვა ვინმე. აქ ჩანს რაღაცა სტაბილური, ცოტა არ იყოს გაციებული და მოძველებული გრძნობა. აბა ვნახოთ, ჩაფიქრებულ პიროვნებას ყავს თუ არა ვინმე. არ არის გამორიცხული, რომ სხვასაც ესაუბრებოდეს, სხვასთანაც კონდეს აი ესეთი კონტაქტი საუბრების დონეზე. კი ბატონო, აი ეს პიროვნება არ არის ერთგული თქვენი, ჩემო კარგო. და აი ეს ბოლო პიროვნება, რომელზედაც საუბრობთ, აქ არ ჩანს სუფთასულის ადამიანი. თქვენს მიმართ ვიძახი, აი ნახეთ, და ამოვიდა კიდევაც მეორე არკანი, რომელიც ასოცირდება ტყუილთან და აგრეთვე რაღაცის შიშთან, იცით, შიშთან. თან ეშინია თქვენი და რიდი აქვს და თან მაინც აკეთებს იმას, რაც უნდა. ისმით, აი რაღაც აი ესეთი ინფორმაცია ამოვიდა. აი ჩემო კარგებო, აი ასეთი იყო რიგით მეორე ტრანსცენდენტური თამაში ლენორმანთან. ჩვენ დავუსვით ასეთი შეკითხვა. რამდენად არის ერთგული თქვენს მიმართ ჩაფიქრებული პიროვნება? ყავს თუ არა სხვა ვინმე? აი ცით რა არის ხლა, ვინც ამოირჩიეთ, ვთქვათ, ნეგატიური არკანი ვისაც შეგხვდათ, მთლიანად ნუ დაეყრდნობით ამ ინფორმაციას და ნუ იცხოვრებთ ტაროს პრინციპებით და ტაროსგან მიღებული ინფორმაციებით. უბრალოდ თქვენთვის იცოდეთ ეს, თქვენს გულში ქონდეთ შენახული და იმოქმედეთ უფრო მეტი პოზიტივით, მეტი სიყვარულით და გააგრძელეთ თქვენი გონებით, თქვენი ინტუიციით, თქვენი ქვეცნობიერით. და მესამე თვალიც აგრეთვე ყველას მეტნაკლებად გვაქვს განვითარებული და აი იმ მესამე თვალით იხელმძღვანელეთ თქვენი ინტუიცია, რასაც ქვია. ეს არის ჩვენი მფარველი ანგელოზი და მიაქციეთ ყურადღება სამყაროდან მინიშნებებს, აგრეთვე იყავით დაკვირვებული ყოველ ნაბიჯს, გაუკეთეთ ანგარიში თუ რა ნაბიჯს გამთ ცხოვრებაში და ამათო იმ პიროვნებასთან, რომ სისულელე არ ჩაიდინოთ და მთლიანად რომ არენდოთ ადამიანს. იყავით ქონიურულად და ჭკვიანად. აი ეს არის მეტი არაფერი. თქვენ ახლა ამ ინფორმაციით იქნებით შეიარაღებული, ანუ გაფრთხილებული, ან პირიქით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული.
ასე რომ თუ რამე მოხდება, დაუშვათ აღარ გაგიკვირდებათ. აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი თამაში, ტრანსცენდენტული თამაში ტაროსთან, ლენორმანთან უფრო სწორად. გისურვებთ ყველას, აი ამას გისურვებთ და ორ მხრივ სიყვარულს შვიდობა ქონოდეთ, ჩემო კარგებო. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროს სამყაროს არხის განვითარება და წარმატებისთვის. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს გაშლის მსურველთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. 599577343. ვიდეოს ქვემოთ არის მონაცემები, ყველაფერი, ის აპლიკაციები, სადაც მოხდება ჩვენი შეხვედრა ვიდეოს არის საშუალებით. თქვენს მიერ წინასწარ მომზადებული შეკითხვების საფუძველზე გაიშლება ტარო და კონკრეტულად იმ შეკითხვებზე მიიღებთ ინფორმაციას. შეკითხვები უნდა იყოს ასეთი ფორმულირებით, ძალიან კონკრეტული. მაგალითად, ჩაფიქრებული პიროვნების გრძნობები ჩემს მიმართ. ჩაფიქრებული პიროვნების ნაბიჯები ჩემს მიმართ. ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. აი, დაახლოებით გეუბნებით, აი ასეთი ფორმულირებით უნდა იყოს თქვენი შეკითხვები, ძალიან კონკრეტული და ძალიან ლაკონური. ასე დამკვირდით ჩვენი დღევანდელი შეხვედრა დასასრულს მივახლოვ და მინდა გისურვოთ წარმატება, ჯანმრთელობა, ორმხრივი სიყვარული და ღვთის ფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.